რუსეთმა უკრაინაზე ღამის განმავლობაში დრონებითა და რაკეტებით მორიგი მასირებული იერიში მიიტანა საოკუპაციო ძალებმა ბალისტიკური რაკეტით დაარტყა კრივოი-რიხში ერთ-ერთ სასტუმროზე განახორციელეს ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით. დაღუპულია ორი და დაშავებულია ხუთი ადამიანი რაიონის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით. სასტუმროს გარდა დარტყმის შედეგად დაზიანდა ახლომდებარე სახლები, მაღაზიები, კვების ობიექტები და ავტომობილები. ღამის განმავლობაში იერიში შედეგად მსხვერპლია ზაპოროჟიეშის ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით. რუსეთის მიერ შაჰედებით თავდასხმის შედეგად ზაპოროჟიეში დაიღუპა 3 და დაშავდა 5 ადამიანი. უკრაინის სამხედრო საჰაერო ძალების მეთაურის ინფორმაციით, რუსეთმა უკრაინის მიმართულებით 10 რაკეტა და 81 დრონი გაუშვა. 65 სამიზნე უკრაინელებმა ჩამოაგდეს. დღე დავიწყე მთავარსარდალ სირსკისთან ხანგძლივი საუბრით. დეტალურად განვიხილეთ ამ სარაკეტო იერიშის მოგერიება და ჩვენი პასუხი რუსეთს, რომელსაც ჩვენ ვამზადებთ. ასევე F-16-ების გამოყენება და კურსკის ოლქში მიმდინარე ოპერაცია. ვაგრძელებთ ჩვენს მოქმედებებს გარკვეულ რაიონებში სწორედ ისე, როგორც საჭიროა უკრაინისთვის. ბოლო დღეღამაში გავაფართოვეთ კონტროლი და შევავსეთ გაცვლითი ფონდი. ასევე მთავარსარდალმა მომაწოდა ინფორმაცია დონეცკის ოლქში ფრონტზე არსებული სიტუაციის შესახებ, პოკროვსკის მიმართულებაზე, რომელიც ყველაზე მძიმეა და სადაც რუსეთის ყველაზე მეტი შეტევაა. ასევე ვრემევსკის, ტორეცკისა და კურახოვის მიმართულებებზე მიღებულია ჩვენი პოზიციების გაძლიერებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება.